მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, კვლავ მოხარული ვართ თქვენთან შეხვედრის. მოგესალმებით, გადაცემა ადრენალინი, მე მისი წამყვანი ნატა ღეჩუაშვილი გახლავართ. როგორც ვიცით, 21-ე საუკუნე ვირუსების საუკუნედ გამოცხადდა და არის უამრავი ვირუსი, რომელიც ტრიალებს ჩვენს გარშემო, COVID-ს აღარ ვიტყვი და COVID-ის პანდემიით შეშინებულებს სხვა ვირუსებიც ძალიან გვაშინებს. Დღეს იმისათვის რომ ნათელი მოვფინოთ თუ რა ვირუსები ცირკულირებს დღეს ჩვენს გარშემო, რა გართულებები შეიძლება მოყვეს ამ ვირუსებს და რა გზები გვაქვს იმისთვის რომ მათ ვებრძოლოთ. დღეს ამ საკითხებზე სასაუბროთ ჩვენთან მოვიწვიეთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი პედიატრი ეკა უპერი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ნამდვილად ვირუსების შემოტევაში ვართ, თუმცა არაფერი განსხვავებული, რაც წინა წლებში იყო. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ვირუსებს, ზოგიერთ ვირუსებს აქვს სეზონური ხასიათი და მათ სეზონურ ვირუსებსაც უწოდებენ და სეზონურ ვირუსებში პირველ რიგში მოიაზრება რესპირატორული ანუ სასუნთქი სისტემის. Ამბობთ რომ რადგან კოვიდი იყო, კოვიდის პანდემიის დროს რა ვირუსების ტრიალებდა იგივე ტრიალებს, უბრალოდ რატომ არის ეხა განსაკუთრებით აი გამწვავებული ეს პროცესი? დიახ. სეზონურ ვირუსებს რაც შეეხება, გამწვავდა წელს განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც COVID რეგულაციები მოიხსნა. COVID რეგულაციების პერიოდში არა მარტო COVID-ს ვებრძოდით სპირბადით და იზოლაციით, არამედ სხვა ვირუსებიც პირობითად მიყუჩნით, დაცული ვიყავით, იმიტომ რომ ისინი რესპირატორული ანუ ჰაერწვეთოვანი გზით გადამდები ვირუსები არიან. შესაბამისად, ამ გრიპის სეზონურ ვირუსებში მოიაზრება გაციების ვირუსები, ანუ პირველ რიგში გრიპის ვირუსი, სეზონური ვირუსი, რომელიც ოქტომბრის შუა რიცხვებიდან იწყებს მის აქტიობას და თებერვლის ბოლომდე გასტან. შესაბამისად, ამ ეტაპზე ჩვენ საქმე გვაქვს გრიპის ვირუსის ადაბე ტიპთან, ასევე რესპირატორული სინციტიალ ვირუსთან, ასევე ადენოვირუსთან და ასე შემდეგ. ანუ არაფერი განსხვავებული, რაც თქვათ იყო სხვა წლებში, წინა წლებში სეზონურობასთან დაკავშირებით. არაფერი განსხვავებული საკუთრებული. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი გრიპის ვაქცინასთან დაკავშირებით და ვაქცინაციასთან დაკავშირებით. დიახ, ვაქცინაციის პრობლემა ჩვენ ქვეყანაში არსებობს, იმიტომ რომ სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა, ეს არის ერთადერთი საშუალება, რაც იცავს გრიპის ვირუსის დაინფიცირებისგან და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას გამოყოფილი აქვს მოწყვლადი ჯგუფები, რომლებიც განსაკუთრებით სენსიტიურები არიან ვირუსის მიმართ და გართულებების რისკი მათ ამ მოსახლეობის ამ ჯგუფში განსაკუთრებით მაღალია. ეს არის ორსულები, ეს არის 5 წლამდე ასაკის ბავშვები, ეს არის 65 წლის ზემოთ ასაკის ადამიანები და ეს არის ქრონიკული დაავადების მქონე, სხვა ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანები, რომლებიც მიდრეკილნი არიან თქვათ გრიპის ვირუსის გართულებისგან. ამიტომ მთელ სოფლიოში, არა მარტო საქართველოში, სექტემბრის ბოლოს ტარდება, იწყება ვაქცინაცია და შესაბამისად ყოველ წელს იქნება ახალი ვაქცინა, რომელიც დიახ, მორგებულია სავარაუდო გრიპის ვირუსის სავარაუდო მუტაციას. ანუ იოლათ რომ თქვა, რამდენი ტიპის ვირუსის ვაქცინა არსებობს ეხა ამჟამად, რაც არის ჩვენთან გრიპის? ესე იგი, ძირითადად A, B და C ტიპის ვირუსს ვიცნობთ გრიპის. უხშირესი გამოწვევებია ეს არის A და B ტიპის ვირუსები. იშვიათად C ვირუსი. A და B ტიპის ვირუსი უმეტესად. C ტიპის ვირუსით გამოწვეული გრიპი იშვიათია და შესაბამისად ნაკლები სიმპტომატიკით და ნაკლები სირთულეებით და სიმწვავით გამოირჩევა. ეხლა აი თქვენი დაკვირვებით რა გართულებები აქვს ხანდელ ვირუსებს, ეხა განსაკუთრებული გართულები თუ ანუ რა თქმა უნდა ალბათ პნევმონია. დიახ, ესე როგორც აღნიშნე, მოწყვლად ჯგუფებზია საუბარი, რაც არ არის ახალი რა თქმა უნდა მედიცინისთვის. ეს ყოველ წელს ხდება მას შემდეგ, რაც ვაქცინაციის და საერთოდ თქვათ გრიპის ვაქცინით მოცვადობა ხდება. და რატომ? იმიტომ რომ ეს ჯგუფები არიან უფრო მიდრეკილნი გართულებების მხრივ. გართულებები პირველ რიგში გრიპის ვირუსის უხშირეს გართულებას წარმოადგენს
pneumonia, nu filtru ebi santeba. Romelic, romasac, gansa kutrebit mțuavet gada i tas adreuli asakis baușebi, esari gansa kutrebit ertulamdi asakis baușebi, ertulamdi asakis chil baușebi, dia gansa kutrebit magram ertulamdi, chil baușebi, gripis sezonuri vaccina aruget debat, gansa kutrebit ekstremde, gansa kutrebuli, auțile blobis gamo exituidan. Am șemt hovași, ratkma unda, mozirdileps, ojahic evreps. Moetxovebat gansakutrebuli siptxeli rom tviton ar moutanon ahalshobuls da chuls infeksia rom isini ar gaxnen tvat samotropos ekha ma intereseps covidis paralelis gavlebami da sezonuri virus tipis virusebtan ai covidis statistika rogori amjamat. Anu, ai tu aris tanhodra, tu șeileba, orive virus, ertat condesan, cartul desme, ore virusit, imunitatea ta, care te bisponza. COVID infecția este ahali araris, ce-n ce-i rom, COVID infecția, datanili COVID infecția, droebit, perioada droebit, gardamavali, gardamavali, imunitatea este acolo, te-i bit, hasiat de barat, nici n-au spirul și imas rom, ahali infecție, bismim art, mim de globa, izrdeba, ședare bit izrdeba, rat ubrot, nici n-au simas rom, ghide u prometri sipt, hile gumarteps, respiratorul iano, sa sunt kigzebis virusul, bismim art, es. Siptxeli ari pirol rikshi izoli pirol rikshi daimpichrebuli adamianis izolatsia tu ojakhis tsevria maksimaluri shezlebis dagvarat radgan eseni arian haertsotovani gadagzit gadamdebi davadebebi aramerto pirdapiri kontaktit aramet daimpichrebuli sagnebidan shesadzlebelia infektsiis gadatsema da meore maksimalurat magali iqos gansakutrebit mozgulat pepsi virusis sa din aghdego vaccinatsia rats anaxeurebs virusit dainfitsirebis risks da titkmis minimumamde amtsirebs hospitalizatsiis da shesabamisat kartulebebis risks. Da, eha mă interesează, kidev ra sva tandartuli infecțiebi, cu paraleluri infecțiebi, როგორც ვთქვი, ჩუტყვავილა ძალიან გავრცელებული და ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. ჩუტყვავილა ეს ცოტა სხვა ჯგუფის ვირუსია, ეს herpes viridis ოჯახის წარმომადგენელია, რომელიც ასევე ჰაერწვეთოვანი გზით შესაძლებელია თქვათ, რომ ჰაერ კონტაქტური გზით ან ბუშტუკის ჩიქთავსის მოხვედრით არა დაინფიცირებულ ადამიანთან. Da, da, კანზე amitom, mati sruli izolatsia tsasrulia, rodesats da misi kontagiozuroba, anu gadamdebianoba, ise martivis martivat rom vtkvat, zalian magalia da tu erti adamiania dainfitsirebuli ojakhshi tu sva ojakhis tsevrebs ara aqt gadatanili chutqavila shesabamisat 90%-ze magalia skolebshi aghebshi aris zalian gavtselebulia da gavtselebis pik saghsavs gazapkhulze martis bolos aprilis dasatsqeshi amitom es es ar ari chven tavida ra simptomebi aqs chutqavilas ro ai ro utkhat ro. Da, minda, aune, pirueli, rad pozitivit minda David, cum am spus, hovașirom, is tweet liquidireba David, mi-gane cotneba, tormet lam de asa, kis baușepši, irtidan tormet lam de asa, kis baușepši, izrogurcesi, usim minimaluri, cartule bebit, da, minimaluri, clinicuri gamuline bebit, hasiat deba, a hasiateps, lakovan, papulozur, vezikulurian, titkos lakasavi da shemdeg bushtukovani martivieni temperaturit magali temperaturit da amavdroulat paralel rejimshi gamonaqris gachenit ert-erti tavisebureba chutqavilis aris tavis tmian natsilshi vezikulopustulozuri gamonaqris anu bushtukovani gamonaqris arseboba rogor tsesi sitxhe da gamoqra ertmanetis tamdevia da maximum 4-5 დღის განმავლობაში არა გართულებულ შემთხვევაში ჰოსპიტალიზაციას საჭიროებს. ჰოსპიტალიზაციას უმეტეს შემთხვევაში არ საჭიროებს, თუმცა ერთლამდე ასაკის ბავშვები განსაკუთრებით საყურადღებო, როგორც ნებისმიერი ინფექციის და ნებისმიერი ვირუსის დროს და შესაბამისად ძალიან დიდი ძალისხმევა და მონიტორინგი მართებს როგორც მშობელს ასევე ექიმს, რომ არ მოხდეს გართულება და შესაბამისად როულ იქნეს მიღებული რეაგირება. Ანუ ყოველას იმუნიტეტი მთელი ცხოვრება გაყვება ადამიანს.
Nahet, este herpesis virusi, irtchel rodesa ce e greba adamia, si teli, ta vizit hobrivis manzilze, ta vizde, latenturie, tunsa, șesad zlebelia, ciutovelis, ganmeorebiti, epizode, bici. Ișuia, naclebi, magram, arsebos, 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 rodesa, ciutovelis, meoraditum, mesameuli, epizodi, da pic. Icit rama interes, ai am dros, șoblis, ai mai interesat sacțiile, anu, sa ratkma unda, upirul s-a oglis, unda mimarto sectorul, ce ați pauș, sa oxma galit temperatura, hvela, hvela ce ați asiat, elist kivili, am șim trovaș. Și hvela șim trovaș, gansa cu trebuli, specifiuri, antivirusul în cordonoba, gansa cu trebuli șim trovaș, garda, ardardeba. Specifiuri, antivirusul în cordonoba, antivirusul în cordonoba, enișneba, ce s-a zilebelia, mozgula džgupev, da imunosupresie, scone adamianev, sa nu imunitate, tako i tebuli, imunitate, scone adamianev, spada spada vode bebis gamo, spada spada mizes tagamo. Imunitet dacuitebul adamianevs, an, șesazlebelia rom, cartulebebis, prevenția mohtes antivirusului preparatebit, holdam hold, cargouj gupepșida, ara masiuri, masiuri sahet. Ano, ovul concretul șemtoași, echimit cuitaus, antivirusului preparatebit, unda da enișnos, tuara, bauș tu, mozil, mozil, adamianevs. Mă interesează tuaris, cadet urtului trestaționarebi, cansecutorul pediatreului, canopilebebi, da, ai rugori prognozi atunci când ești rodis, dăm tărte pe virusomania, ce viruse, meșemit liavt cu a ce mi-am angajat pe Magalitze, felicit să fiu pus la medicină universitetis, pediatriul, clinicis, Magalitze, terapiul, am opileba, practicul la srulatari, asi prosenit datur tuli, da, și se va misat magram, umida ovniș norom, umete se va otmosi prosenit paciente bis, dar mod genilia, ciulebit, când s-a cutrebit, extrem de asakis, ciutcovila ziarabak, zaerto, zogada, virusul sezonul, Marto sezonul gripe, zeramet, sau virusul zeț, dar pilul și respiratorul și cietulure. Ce lepșit? Aris COVID, tumța, subucat mini, sa bednieră, da, și sa va misat let aluri, șemtrobi, olșemtrobi, amintam, iar da, pixire. COVID, baușeps, arirčo, da. Da, sezonul gripe, bițalien. Da, sezonul COVID-i, baușeps. Ercioda, magram, rad o la zemnișnă luaniem, subucat gadaita neboda. Tavda pirulat, rode sa COVID-is, ahal, infecția asta în conda, sakme, da, aruit sodit bolomde, im de nat subucat, oxirșem, trovașirom, mesnire psegonatrom, s-ar tot usim practiculat, ar hudebodat, magram, ar hudebodat, magram, ahmoșdarom, hudebat, ce o lebri, igivena i gadat, zileps, magram, minimal, minimal, diah, magram, minimaluri simptomatici, aramarto sitxi aramet COVID testebit, xirșem xovași pozitiv urebi, cum ne nisini mi ojachist evropsat COVID-i kodnet da pixire. Anu, eha dasku naru gavak etot patara rezume, čueni saubris, anu, gansak utrebuli ram, rad stuat, stuat lepși, da stuat sezone bzi arhteboda, arhteba, hoț, asa agac, ume pikrobro, COVID-i șemtko mi panika upro. Am sezonul gripei. Ერთი მომენტი შეიძლება აღინიშნოს ამ შემთხვევაში, კი ბატონო, როგორც წინა წლებში ისია, იგივე სეზონურობა ახასიათებს და იგივე აქტიობა ვირუსების არაფერი განსაკუთრებული, ერთადერთი COVID-ის შემდგომ იმ ბავშვებს, რომელთაც COVID ინფექცია აქვს გადატანილი, მათი მიმღებლობა ინფექციების მიმართ შედარებით უფრო მაღალია და შესაბამისად შეიძლება ეს სტატისტიკაც გაკეთდეს, რომ COVID გადატანილი ბავშვები სხვა ინფექციებით, სხვა ვირუსული ინფექციებით უფრო ხშირად ხვდება შეიძლება მოხვდნენ სტაციონარში, ვიდრე ჩვეულებრივ არა COVID გადატანილები. თუმცა მოცვადობა COVID ინფექციის საკმაოდ მაღალი იყო, ამიტომ ამის დიფერენციაციაც გამომდინარე იქედან, რომ ბავშვებში ხშირ შემთხვევაში უსიმპტომოდ მიმდინარეობდა, რთულია ამის შეფასება. Ძალიან დიდი მადლობა უაღრესად საინტერესო საუბრისთვის. Da, visurot rom, ჩვენი ბავშვები მალე გამოჯამრთელებულიყვნენ და ეს სეზონი გრიპიც მალე დამთავრებული იყოს. Აცრების თემა COVID პანდემიის შემდეგ ძალიან აქტუალურია. Გრიპის ვაქცინაციაც,
დღეს დღეისობით ამ ვირუსების ფონზე ძალიან აქტუალური. ამ თემაზე ქუჩის გამოკითხვა ჩავატარეთ, რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ. Არანაირი აცრას არ ვიკეთებ და არც ავიცრები. Არ არის ეს აცრები ბოლომდე დადასტურებული, რას აკეთებს. Cam თორე ჩატარებულმა ყველანაირი აცრა ბავშვობიდან მოყოლებდა ჩემ ბავშვებს, რაც იყო ეს დადასტურებული. Ეხლა ეჭებში ვართ. Covid-ზე კი ბატონო და გრიპზე არა. Covid-ზე რა იყო ის მომწერის ესე ამის? Არ ვიცი, სიკვდილიანობა. მაღალი სიკვდილიანობა. Didi Hania, Ramtrivar. Ise Gargia, Ravis Ramara, Ravim, Dagas, Pepe, Redima, Campensiv, Tanagar, Shrevit, Daigi, Tuaraki, Astra, Utsrevelia. Pfizer, it came. Ramgamuizia. Shishis Factory, Albert Ravitz, Zogada, Chemitavi, Dametsos, Havis Dametsos. Mă picrop, am tocat ceri. Rucorare, au țile belițari cu el, asta e și el, asta e. Mira dat, e când mi s-o geachi, dar va da și el, e când mi-a dat. Pivele, ma, mi se zice, mă, am o geachi, se zice, ma. Da, da, de bita tu cure pamne. Pauze, ce nu sridit covertul? Smeri la tu, ma, ce mă, e tu, arare sa ce mă, tu, ma, sa ce mă, copil. Ovid, trametis vaccinația, Andrei Negripis. Ara. Arți gripicriat, ați văzut? Da, da, da. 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 Tu ki și mă crebo, da, este avadeva, proiulat gada metana, da, generalul este asi, am tot rom, conde este ce-mi trebuie, da, mi s-a cumulat, eu văd gada metana, ce e nori. Pare că ovit ți hrame, ti s-a strâgă câte bune. Dier, s-a zbagat, mi Imi zguli să nu scavi câte. Ei, mi tot rostam să curși, da, vicavi, da, mi tot de turistul se se mașe mușa obdi, da, mi tot cavi câte orger. Oila, absolut urat, oila, țara. Ce rodaro, mișueli, da, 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 momehmare, da, covidis, țina undec. Imi tot rom, bevri, ucucene, bevri, Ovismeni, ahlubile bidan da, oficialul este garoi bidan. Cu aram vara, tai roza, imaze, covid zeu gavi. Ramga moicu este pani atrar. Cele halchi trebuie da, is sa ot cel ze geobne. Rudai to covid de. Ne gunde cu la aici, rada, ne sa aici. Ripi s-a accidentat, s-a strili varda covid vaccin. Ce mai chime, mi-a visat cu endobi. Ola mirce, da, etița mea ar Ce vă pandi? COVID-19 dar ai mai gripis vaccinit. Rata. Mai bine. Și nu e tamătris. Dar am gamul uitui aici. Nu e o șansă că birou, apă, să ce mă pune de halte, da? Nu am vitat. Kei, bar. Ave, să el cu gana la baracus, ai țări, da, ai țări, meci, da? Da, arunde au țări, ca vei. Am temepze sa sau brot, vețuiet, medicinist doctors, pediatrs ქალბატონ მაია ხერხეულიძეს ჟვანიას კლინიკაში და გთავაზობთ ამ საუბრის ჩანაწერს. Ვაქცინაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვარი, რაც რეალურად შექმნა საზოგადოებრივმა ჯანდაცვამ, იმიტომ რომ რეალურად მხოლოდ ამის ხარჯზე ჩვენ შევძელით და დავამარცხეთ ისეთი დაავადებები, რომელიც შიშის ზარს სცემდა კაცობრიობა საუკუნეების განმავლობაში. ის რომ დღეს ჩვენ ყვავილზე აცრას არ ვაკეთებთ, ხო, ამ ინფექციაზე არის იმის გამო, რომ ჩემი თაობა ამაზე აცრილია და სწორედ ამ იმუნიზაციის საშუალებით მოხდა მთლიანად ერადიკაცია, ანუ ამ დაავადების არც ერთი ეპიზოდი ძალიან ბევრი წელია აღარ ვლინდება მსოფლიოში და ამიტომ ვაქცინაც კი ამოვაგდეთ უკვე, ამიტომ რომ სწორედ იმან რომ ეს იმუნური ფერა შეიქმნა, საერთოდ მოახდინა დაავადების გაქრობა. ადამიანის გარდა ვისაც უკეთეთ ვაქცინას, სხვებიც დაცულია, ამიტომ რომ ყოველთვის არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც რომელიღაც ვაქცინას ჩვენ ვერ უკეთებთ სამედიცინო ჩვენების გამო და თუ მაღალი მოცვა არის ვაქცინის, ანუ ბევრი არის აცრილი, ამ ადამიანსაც ეს დაავადება ნაკლები შანსი აქვს რომ გადაედოს და ის ადამიანიც კი, ვინც აუცრელია, თუ კარგად არის მოსახლეობა აცრილი, ისიც კი არის დაცული. ანუ იმუნური ფენა წარმოიქმნება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხა ინდივიდუალურ დონეზე რას აკეთებს ვაქცინა? ვაქცინა სხვადასხვა ტიპის არის, მაგრამ
რამოდენიმე ვაქცინა არის ცოცხალი, ხო? ხშირად ხოლმე ამ ცოცხალის ყველაზე მეტად ეშინიათ, ამიტომ აქ ვიტყვი, რომ ცოცხალი ვაქცინა არის დასუსტებული მიკროორგანიზმი, მკვეთრად, აი ინაქტივირებული, ანუ დაავადება 100ჯერ მეტად მძიმეა და ესეთი სერიოზული დარტყმას აყენებს ორგანიზმს, ვიდრე ვაქცინით შეყვანილი ანტიგენი, რომელიც არის დასუსტებული, მაგრამ ის მაინც უცხო არის ორგანიზმისთვის და როგორც დაავადების საწინააღმდეგო ზუსტად ანალოგიურად ვაქცინით შეყვანილი ანტიგენი საწინააღმდეგოდ ორგანიზმი გამოიმუშავებს დაცვას და ამ დაცვაში არის ეგრეთ წოდებული მახსოვრობის უჯრედები, რომელიც შემდგომში ამ დაავადებაზე მიიღებს რეაგირებას, რომ ეს უკვე გადავიტანე და დავამარცხე და ამიტომ მეორეც ის აღარ წარმოუდგენელია, რომ დამემართოს. ამიტომ რეალურად ჩვენ როდესაც ამ ვაქცინას ვაკეთებთ, ჩვენ მინიმალური ანტიგენით ორგანიზმს უკეთებთ იგივე დაცვას, რაც მას ექნება, რომ გადაიტანოს დაავადება, რომელიც შეიძლება წავიდეს გაცილებით უფრო მძიმედ და გაცილებით უფრო დიდი გართულებებით. ანუ ხშირად გავიგებთ ხოლმე, რომ კარგით რა მოხდა გადაიტანოს და სულ ვიძახი მე, რომ ეცეთ რა, თქვენ ესე ინძახით, იმიტომ რომ არ გინახიათ რა შეიძლება გამოიწვიოს ამ დაავადებამ. იმიტომ რომ რა მოხდა რო არავც რა, მე მაგალითად მახსოვს 90-იანებში, როდესაც გაგვიჩერდა ჩვენ ვაქცინაცია, სადღაც 94-15 წლებში რამდენი შემთხვევა ჰქონდა დიფტერიის, რამდენი მძიმეთ შემთხვევა იყო, რამდენი დასრულდა ცუდად, ხო? რატომ? როცა შეიძლებოდა რომ საერთოდ არ ქონოდა და ჩვენ თაობას მაგალითად იქამდე არც მენახა მე დიფტერიის შემთხვევა, იმიტომ რომ იმდანაც ვაქცინაცია რო იყო, ის არ ხდებოდა საერთოდ. ამას ვიცილებ ჩვენ თავიდან და ჩვენ ხშირად გონია რომ აი რა მოხდა მე გამოაყარა და დამთავრდა. არ არის ესე, ვიღაცასთან რომ შეიძლება ეს დაავადება მსუბუქად და გამონაღრი წავიდეს ძალიან მაღალ პროცენტში. იწვევს ძალიან მძიმე გართულებებს და სამწუხაროდ რაღაც პროცენტში იწვევს სიკვდილს. ჩვენ ვიცით რომ ძალიან ინტენსიური იყო განსაკუთრებით თქვათ ავადობა დეკემბრის პერიოდში, ეხლა შედარებით უფრო სიმშვიდია, ანუ შედარებით უფრო შემცირდა ინფექციების მომართვიანობა. ეს შეიძლება იმითაც აიხსნას, რომ მაინც წინა საახალწლო პერიოდი იყო, არდადეგები იყო და ესეც რა თქმა უნდა ამას განაპირობებდა. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ყველა შემთხვევაში ჩვენ ვირუსის იდენტიფიცირებას არ ვახდენთ, ხო? ანუ რას გულისხმობ ამაში, რომ ყველა შემთხვევაში არ ვიწყებთ ყველა ვირუსულ ინფექციაზე კვლევას. ეს როგორც წესი კეთდება ხოლმე თუ არის პაციენტი სტაციონარში და მძიმე მიმდინარეობა აქვს და ჩვენ გვაინტერესებს ზუსტად რომელია გამომწვევი, მოვახდინოთ მისი იდენტიფიცირება. ძირითადად რაზეც ვიკულებთ, ეს არის მაინც გრიპის ვირუსი და კორონავირუსული ინფექცია. გრიპის ვირუსი, იმიტომ რომ მას აქვს თავისი სპეციფიური მკურნალობა და როცა ჩვენ ვიცით, რომ ეს არის გრიპი, ჩვენ აქ უფრო გამართულად შეგვიძლიათ მისი საწინააღმდეგო მკურნალობა დავნიშნოთ და კორონავირუსზე გასაგებია ახლა ეპიციტუაციიდან გამომდინარე. საკმაოდ მაღალი არის როგორც რინოვირუსული, სავარაუდოთ ალბათ პარაგრიპის ვირუსით გამოწვეული, RSV ვირუსით გამოწვეული ინფექციები, თუმცა აქვე უნდა ვთქვა, რომ გრიპის ვირუსიც არის და ჩვენ აი ვთქვათ არის ესე, რომ სადღაც 10-12 პაციენტიდან ერთი მაინც გვიდასტურდება, ვთქვათ, გრიპის გამოკვლეულ პაციენტებში გვიდასტურდება გრიპის ვირუსი. აქვე უნდა ვთქვათ, რომ სხვა ყველა ვირუსთან შედარებით, გრიპის ვირუსი შედარებით უფრო მძაფრად მიმდინარეობს, უფრო მძიმედ გარკვეულწილად. ეს აისახება უფრო მაღალი ტემპერატურით, ზოგჯერ ჰექტიური 39-40, ზოგადი მდგომარეობის გაუარესებით, მივარდნით, ვთქვათ, ადინამით, მოზრდილ ბავშვებში ხშირად არის კუნთების ტკივილი, თქვა ძვლების ტკივილი, რაც ხშირ შემთხვევაში არის. სხვა ვირუსული ინფექციების დროს ხშირად უფრო არის ხოლმე შედარებით ნაკლები ტემპერატურა, ყელის ტკივილი, რინორია მკვეთრად გამოხატული, ანუ ძლიერად გამოხატული სურდო, ხველა, რომელიც შეიძლება იყოს სხვადასხვა ხასიათის, ხო? ხშირად არის პარაგრიპის ვირუსი. ეს მინდა უბრალოდ შობლებმა იცოდნენ, რომ აი პარაგრიპის ვირუსი არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი გამომწვევი ბავშვებისთვის ძალიან ისეთი გავრცელებული პრობლემის, როგორიც არის ცრუკრუპი, რომელიც იწყება სწორედ ესე ბანალური ცხვირიდან გამონადენით, ერთეული ხველით მშრალი და მერე უეცრად ღამით ხშირად იღვიძებს ხოლმე ბავში, იწყება საშინელი სპაზმური მშრალი ხასიათის შეტევითი ხველა და ახასიათებს კიდევ გაძნელებული და ხმაურიანი სუნთქვა, რომელსაც ჩვენ სტრიდორს ვეძახით და შობლებმა უნდა იცოდნენ, რომ ასეთ შემთხვევაში ზოგჯერ ექიმამდელ დახმარება საკმარისია, რომ ცივ ჰაერზე გამოვიყვანო და გარკვეულწილად ბავშვს სუნთქვას აუმჯობესებს, და მაგრამ ასეთ შემთხვევაში აუცილებლია
აუცილებლად რა თქმა უნდა ექიმს უნდა მიმართონ. პირველ რიგში თუ ჩვენ გვაქვს მაღალი ტემპერატურა, რომელიც არ ექვემდებარება სიცხის დამწევს, ანუ ვაძლევთ ტემპერატურის დამწევ საშუალებას, მაგრამ საერთოდ არ იწევს ტემპერატურა. ან თქვათ თუ არის შეუპოვარი ღებინება, ვერ გავაჩერეთ ღებინება. ან თუ არის თქვათ ადინამია, ძლიერი მივარდნა, უინტერესობა, ძილიანობა, ისეთი, სუ თითქოს ძილად არის პაციენტი მივარდნილი. ან იმ შემთხვევაში თუ მანძილზე მოსასმენი და ხმაურიანი სუ თქვა გამოჩნდა და ძალიან მესმის, რომ აი ძალიან უჭირს ბავშვს სუ თქვა, ხო? ან თქვათ იმ შემთხვევაში თუ გულყრა განვითარდა ასეთი ინფექციის დროს, ან განვითარდა ესეთი სისხლჩაქცევების მსგავსი გამონაყარი, ხო? ყველა ამ შემთხვევაში აუცილებლად მაშინვე უნდა მივიდეთ იმთან, რომ სწორედ ადვილად და ადრეულად ეტაპზე მოხდეს თქვა სხვადასხვა გართულებების ამოცნობა და შემდეგ მოახდინოთ შესაბამისი მკურნალობა. პაციენტების ძირითადი ნაკადი ახლა რომელიც მოდის, მაინც არის ძირითადად ვირუსული ინფექცია და ეს არის დღეში არანაკლებ 10-12 პაციენტისა მაინც, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ამ 10-12 პაციენტიდან შედარებით იშვიათად გვჭირდება ჩვენ ჰოსპიტალიზაცია. აი დეკემბერში ჩვენ ჰოსპიტალიზაციის სიხშირე გაცილებით მეტი ჰქონდა. ახლა როგორც გითხარით, შემთხვევების რაოდენობამაც იკლო, ანუ მოსულ პაციენტთა რაოდენობამაც იკლო და განსაკუთრებით იკლო ჰოსპიტალიზაციის ებულ პაციენტს შედარებით უფრო იკლო ჰოსპიტალიზებულ პაციენტთან რაოდენობა, ანუ შედარებით უფრო მსუბუქად მიმდინარეობს. თუმცა პროგნოზი იმისა, რომ ჩვენ ვთქვათ, ასევე გავაგრძელებთ და ასევე ჩავათავებთ, არ შეიძლება, იმიტომ რომ თებერვალი არის ხოლმე კიდევ ერთი თვე, როდესაც რაღაც გარკვეული, ვთქვათ, სიხშირის მატება ვირუსულ ინფექციებს ახასიათებს. მაინც ვირუსული ინფექციის სიხშირე გარკვეულწილად, აი თებერვალი მარტის თვეში კიდევ არის ხოლმე რაღაცა გარკვეული პატარა მცირედი აღმავლობის კი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ აუცილებლად ექნება ესეთი რაღაცა შემოტევა. მოდი თქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ წელს ბევრი იყო თქვათ იგივე გრიპის, მაგრამ ეს იყო ისეთივე, როგორც იყო კორონამდელ ეპოქაში. კოლეგებთან ერთი რაღაცის თქმა მინდოდა, რომ კორონავირუსული ინფექცია სამწუხაროდ არსად არ წასულა, ძალიან ძგავს უკვე ბანალურ ვირუსულ ინფექციას, ანუ რაღაცა მძიმე გართულებებით შეიძლება არ მიმდინარეობდეს, თუმცა ხშირ შემთხვევაში, როდესაც ვაკეთებთ ტესტს, დასტურდება კორონავირუსი და ეს მაინც თქვათ გარკვეულწილად მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ სხვა გარშემომყოფებთან მაინც არ მოხდეს თქვათ გადაცემა ესეთი და მით უმეტესო ჩვენ ვიცით, რომ ბავშვებიდანაც გადადება ძალიან ადვილია და მაინც მოხუცები გარკვეულწილად რისკს წარმოადგენენ. ამჟამად რაც ჩვენ ქონია ინფექცია კორონავირუსული ინფექციის თვალსაზრისით, არ იყო მძიმედ მიმდინარე ბავშვთა ასაკის და არ მოითხოვდა ხშირ შემთხვევაში ჰოსპიტალიზაციას. ერთადერთი რაც არის, რაც თქვა ჰოსპიტალიზაციას განაპირობებს ხოლმე და ძირითადად რესპუბლიკურ სავანტყოფოში ახლა, სადაც არის ეს განყოფილება, აქ ხდება ჰოსპიტალიზაცია ბავშვებისაც, ეს არის მაღალი ფებრილიტეტის შეუპოვარი, რომელიც არ ექვემდებარება კარგად სიცხის დაწევას. ისეთი მკვეთრი გართულებები თქვა, რომელიც ჩვენ ქონდა დასაწყისში ეპიდემიის დროს, ეხლა არ გვაქვს. ვირუსული ინფექციის პრევენცია, ეს არის ორი ძირითადი მომენტი. პირველ რიგში ეს არის თქვათ ჰიგიენური ღონისძიებების სწორად დაცვა და ეს არის რა თქმა უნდა ვაქცინაცია. ახლა აქ რაზე უნდა ვისაუბროთ? ჰიგიენურ ღონისძიების დაცვაში და საერთოდ ცხოვრების ჯანმრთელ წესი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჯანმრთელი წესი ბავშვებში იწყება ზუზუთი კვებით. ზუზუთი კვება, ეს არის დაცვა ყველა ტიპის დაავადებებისგან, მათ შორის ინფექციებისგან და მათ შორის შემდგომში განვითარებული ისეთი მძიმე დაავადებებისგან, როგორც ლეიკოზი და ლეიკემია, რომელიც არის ბავშვებში ყველაზე ხშირი ავთვისებიანი პრობლემა. ცხოვრების ჯანსაღი წესი, სუფთა ჰაერის სარგებლობა, ვარჯიში ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. ძალიან მნიშვნელოვანია ჰიგიენური ნორმების დაცვა, ხელის დაბანა, ხშირად გვეუბნებიან, რომ კარგით რა, ანუ რამდენჯერ შეიძლება, რამდენი ხანი შეიძლება ვილაპარაკოთ, დიდი ხანი შეიძლება ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ყველა კვლევა აჩვენებს, რომ ხშირ შემთხვევაში, არათუ მოსახლეობაში, ზოგჯერ სამედიცინო პერსონალშიც, ეს მიუხედავად რომ ყველა მიცის, თვითონ დამკვიდრებული ესეთი არ არის. ნიღბის დარება და მით უმეტეს, როდესაც ადამიანმა იცის, რომ ცუდად არის, პრობლემა აქვს, თუნდაც სურდო აქვს, გათვალისწინება იმ ელემენტარული წესების, რომ ცხვები უნდა დაიცვას და ვთქვათ ამისთვის მან მაინც გაიგეთოს ეს ნიღაბი და რა თქმა უნდა ბავშვის სახლში დატოვება, როდესაც ის არის ავად, ხშირი განიავება ოთახის, ხალხმრავალი ადგილებისაგან თუ ამის აუცილებლობა არ არის თავდაცვა, როდესაც არის მაღალი სიხშირე ინფექციის, სწორი კვება, ხილი,
თქვათ შემდგომში ბოსტნეული, რომელიც არის ვიტამინებით და მიკროელემენტებით მდიდარი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვჭირდება და იმუნიზაცია. Და რა თქმა უნდა, გრიპის ვაქცინაცია, რომელიც არის უნივერსალური და საუკეთესო დაცვაა გრიპის ვირუსისაგან და ჩვენ თქვით, რომ გრიპი ყველაზე მძიმედ მიმდინარეობს და ამიტომ თქვათ ეს დაცვაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა გთავაზობთ სიუჟეტს გივი ჟვანიას სახელობის პედიატრის აკადემიური კლინიკიდან. Კლინიკა არის მრავალპროფილური, ძირითადად დაკომპლექტებულია აკადემიური პერსონალით, ამიტომაც არის საუნივერსიტეტო კლინიკა და წარმოადგენს კლინიკურ ბაზას თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის. აქ ხორციელდება როგორც საექიმო საქმიანობა, ასევე აკადემიური მოსწრებაც სტუდენტების. კლინიკა გაშლილია 91 საწოლზე, ფუნქციონირებს სხვადასხვა სამსახურები. Ეს არის პირველი emergency, მოიხსენებათ სასწრაფო გადაუდებელი სამსახური, შემდეგ თერაპიული სამსახური, ბავშვთა ქირურგიული, რომელშიც არის რამდენიმე მიმართულება, ეს არის ბავშვთა ზოგადი ქირურგია, ბავშვთა ყბასახის ქირურგიის მიმართულება, ოფთალმოლოგია, ოტორინოლარინგოლოგია, ბავშვთა ენდოკრინოლოგიის ცენტრია ჩვენი კლინიკის ბაზაზე. ეხლა შევსებულია, გადატვირთულია სამოწყობო ნამდვილად. ზოგჯერ იმაზე მეტიც წევს ხოლმე, ვიდრე საჭიროა გამოვალი მდგომარეობის გამო. მაგრამ ნუ შეძლებს და გვარად ჩვენ უწევთ ამ მომსახურებას, რა თქმა უნდა, ყველა ნორმატივის დაცვით. ყველაფერი ორიენტირებული უნდა იყოს ექიმი და სამედიცინო გუნდი პაციენტის ჯანმრთელობაზე. მითუმეტეს პატარა პაციენტების ჯანმრთელობაზე. დაახლოებით აი 15 იანვრიდან დღემდე შედარებით შემცირდა სეზონური ვირუსით გამოწვეული მომართვიანობის რიცხვი. აი ეს ვირუსი, რომელიც ეხა ტრიალებს საზოგადოებაში, მიდის ხველებით, მიდის ცხვირის პრობლემებით, ანუ სურდოთი და მიდის ცხელებით. არ მოგერიდოთ დღის და ღამის ნებისმიერ დროს ექიმთან მიმართვის, ან დარეკვის, ან კლინიკაში მიმართვის, იმიტომ რომ ჩვენი კლინიკები მუშაობენ დღის და ღამის ნებისმიერ დროს 24 საათის განმავლობაში და სამედიცინო საზოგადოება მზათა დახმარება გაუწიოს ყველა პაციენტს, რომელსაც ეს დახმარება ექიმისგან ჭირდება. ვირუსებს სეზონურობა ახასიათებთ და არც მწლევანელი წელია გამონაკლისი. ყოველ წელს ტარდება გრიპის სეზონური ვაქცინაცია, რომელიც მინიმუმამდე ამცირებს გრიპის ვირუსით დაინფიცირებას ან მის შედეგად ვირუსის დაინფიცირების შემთხვევაში გართულებებს და ჰოსპიტალიზაციის რისკს. განსაკუთრებით ეს ეხება ადრეული ასაკის ბავშვებს, სკოლამდელი ასაკის ბავშვებს და განსაკუთრებული სიფრთხილე გვამგმართებს ჩვილებთან მიმართებაში. მოსდილებს სასურველია, რომ მასიურად ჩაუტარდეთ გრიპის სეზონური ვაქცინაცია, რომელიც დაიცავს არა მარტო გრიპის ვირუსისგან, არამედ სხვა ვირუსებისგანაც. სიცხის მიზეზები შეიძლება იყოს როგორც ვირუსული, ბაქტერიული და არა ინფექციური ეტიოლოგიის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დიაგნოზის სწორი დასმა და შესაბამისად აქტიმკურნალობის ტაქტიკის სწორი არჩევა და არავითარ შემთხვევაში თვითნებურად სხვა პრეპარატების მიცემა და მათ შორის ანტიბიოტიკის. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე უყურეთ ადრენალინს.